Дронები კრემლის თავზე, მოსკოვი კიევს კრემლზე თავდასხმასა და პუტინის კლოლობის მცდელობაში ადანაშაულებს. Რუსული მედიით ვრცელდება ღამით გადაღებული კადრები, სადაც ჩანს, როგორ ფეთქდება კრემლის თავზე ორი დრონი. Ფაქტს რუსეთის ხელისუფლება ტერორისტულ აქტად აცხადებს. Უკრაინა დრონების გაშვებასთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს და მოსალოდნელ იერიშზე იწყებს საუბარს. Კიევში დარწმუნებულები არიან, რომ მოსკოვის მიერ მოწყობილი პროვოკაცია უკრაინის დედაქალაქზე მასშტაბური თავდასხმისთვის გამოიყენებს. Дронების სამსახველი კადრების გავრცელების შემდეგ რუსეთიდან უკვე გაისმა პირველი მუქარა. Украинаში ომის 424 დღეა. Кремлის თავზე აფეთქების კადრს ხედავთ. Владимир Путини ცოცხალია, Кремლი დგას. ეს კადრები კი რუსული მხარის მიერ ასე განიმარტება. Цухель Киевის რეჟიმას სადაუპილოტო საფრენი აპარატებით დარტყმა მიეტანა რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის კრემლის რეზიდენციაზე. Ორი დრონი კრემლზე იყო დამიზნებული. სამხედროებისა და სპეცსამსახურების მიერ განხორციელებული დროული ქმედებების შედეგად კი უპილოტო საფრენი აპარატები მწყობრიდან იქნა გამოყვანილი. Владимир Путини არ დაშავებულა, მისი სამუშაო გრაფიკი კი არ შეცვლილა. Кремლის ტერიტორიაზე უპილოტო საფრენი აპარატების ჩამოვარდნის შედეგად არავინ დაშავებულა. Кремლის განცხადება კი ამ სიტყვებით სრულდება. Რუსული მხარე იტოვებს უფლებას მიიღოს საპასუხო ზომები იქ და ისე, როგორც საჭიროდ ჩათვლის. ჩვენ არ ვესხმით თავს პუტინს ან მოსკოვს. ჩვენს ტერიტორიაზე ვიბრძვით. Კიევში ამბობენ, რომ რუსული ინფრასტრუქტურის განადგურება კი სურთ, მაგრამ სამხედრო ინფრასტრუქტურის და ისიც უკრაინის ტერიტორიაზე განთავსებულის. ზელენსკის ადმინისტრაციაში თქვეს, რომ უკრაინის სამხედრო ამოცანებში კრემლზე თავდასხმა ნამდვილად არ იყო და ეს უფრო შიდა წინააღმდეგობის ძალების გაკეთებულს ჰგავს. Щодо дронів над Кремлем. Кристалевით ნათელი და საკმარისად აშკარაა, მაგრამ მაინც გავახმოვანებ. პირველ რიგში ამას არაფერი ესაკვება უკრაინასთან, იმიტომ რომ ის არ წყვეტს არც ერთ სამხედრო ამოცანას. მეორე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყველა სამხედრო ობიექტის განადგურება, რათა სწრაფად მოხდეს დეოკუპაცია. ეს სტრატეგიული ღირებულების ამოცანა. მესამე, ნებისმიერი სხვა ქმედება რუსეთის მიერ იქნება ინტერპრეტირებული როგორც ტერორისტული აქტი, რაც საშუალებას მისცემს რუსეთს გაამართლოს თავისი ფართომასშტაბიანი ტერორისტული დარტყმები უკრაინაში მშვიდობიანი მოსახლეობისა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. Კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს. კრემლზე უპილოტო თვითმფრინავების ჩეტევა არ არის უკრაინის მიზანი. ფაქტობრივი გარემოებები კი ასეთია. ამბავი კრემლზე თავდასხმის შესახებ კრემლმა დღის მეორე ნახევარში გაავრცელა. საუბარია დრონით განხორციელებულ თავდასხმაზე, თუმცა რა ტიპის დრონზეა საუბარი არ ვიცით. ეს ჯერ რუსებს არ უთქვამთ. ექსპერტების შეფასებით კრემლს იმის დრო რომ დრონის ტიპი დაედგინა, ნამდვილად ჰქონდა. ჩვენ ამ საქმეში კარგად ჩახედულ ადამიანს, გენერალ მაიორს, სამხედრო მეცნიერებათა დოქტორს, საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ყოფილ უფროს ვახტანგ კაბანაძეს ვკითხეთ. რამდენად შეეძლო უკრაინას ტექნიკურად ასეთი თავდასხმის განხორციელება? როგორც ჩემთვის არის ცნობილი, უკრაინელები მუშაობენ. ოსხოში აქვს სურულო იმუშაონ და მუშაობენ, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, რა ესეთი უპილოტო საფრენ აპარატები, რომელიც შეძლებს 1500 კილომეტრამდე ფრენას, მაგრამ ამას ისინი გეგმავენ, სადაც 5 წლის შემდეგ შეძლებენ ამის გაკეთებას. Ну, ოსხოში ცდილობები აქვს. ეხლა რო ავიღო თვითონ მანძილი უკრაინის საზღვრიდან მოსკოვამდე არის საერთო, ну, ყველაზე მოკლე რაც არის საერთო პირდაპირ ხაზით 850 კილომეტრი. Ну, ამას დაუმატეთ ის ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის, ეს ნიშნავს რაღაც 1000 კილ მინიმუმ 1000 კილომეტრის მანძილიდან არის გამოშვებული. და ჩემს აზრით ჯერჯერობით უკრაინას ამის შესაძლებლობა არ გააჩნია. ექსპერტმა რამდენიმე ვერსია გვითხრა. ერთი ვერსიით ეს შესაძლოა პუტინის მოწინააღმდეგეებმა გააკეთეს, რომლებიც რუსეთის პრეზიდენტს ამ ბოლო დროს ქვეყნის შიგნით მოუმრავლდა. მიზანი კი შესაძლოა იყოს პუტინის რეპუტაციის შესუსტება. მეორე ვერსიით ეს შეიძლება ომის მოწინააღმდეგე ჯგუფების მიერ იყოს განხორციელებული. ან თავად რუსეთის ხელისუფლების მიერ, როგორც მიზეზი სამომავლოდ კიევის მიმართულებით მასშტაბური იერიშის განსახორციელებლად. ჩემი გადასახედიდან ეს მე მაინც გონია, რომ უფრო გავს უკრაინის სპეცსამსახურების მიერ გაკეთებულ ქმედებას. ორი ვარიანტი, ან უკრაინის სპეცსამსახურების გაკეთებულ ქმედებას და ან თვითონ რუსების მიერ პუტინის მოწინააღმდეგეების მიერ გაკეთებულ ასეთ პროვოკაციას. საერთაშორისო მედიაში დღეს ინვერსიამაც გაიჟღერა, რომ წინ 9 მაისია. რუსეთის ხელისუფლებას აღგუმის ჩატარების რესურსი არ აქვს და ამას მიზეზად გამოიყენებს, რომ ქალაქში უსაფრთხოების ზომები გაამკაცროს, ან თქვას, რომ ახლა აღგუმის დრო არ არის და უკრაინაზე შეტევა უნდა გააძლიეროს. თუმცა ეს მხოლოდ ვერსიებია. იქედან გამომდინარე, რომ ამამბიდან არც ისე დიდი დროა გასული და ინფორმაციის პირველი წყაროც რუსეთია, ამერიკის სახელმწიფო მდივანი ამაზე ვერც კომენტარს აკეთებს.
Ժուրնալիստի შეკითხვაზე, იმ შემთხვევაში თუ უკრაინა გადაწყვეტდა რუსეთის ტერიტორიაზე იერიშის განხორციელებას დაუჭერდა თუ არა ამერიკა მას მხარს, ბლინკენის პასუხი ასეთი იყო. Კიდევ ერთხელ, ეს უკრაინის მისაღები გადაწყვეტილებებია, თუ როგორ აპირებს საკუთარი მიწის დაცვას, ტერიტორიების უკან დაბრუნებას. Ექსპერტები ამბობენ, რომ ამ კადრებით რაც ნახეთ და იმ ტექნიკით რაც გამოყენებული იქნა, კრემლის აფეთქება ან პუტინის ლიკვიდაცია რომ შეუძლებელი იყო ფაქტია. ამიტომ მათთვის ეს უფრო მეტად დემონსტრაციულ ნაბიჯს გავს, რომელსაც ფსიქოლოგიური ხასიათი უნდა ჰქონდეს. ასევე ექსპერტთა ნაწილი არ გამორიცხავს, რომ იერიშის იმიტაცია თავად რუსეთის ხელისუფლებამ მოაწყო, უკრაინის წინააღმდეგ ბირთვული მუქარის გასამყარებლად ან სამხედრო მობილიზაციის მასშტაბების გასაზრდელად.